და გახსოვდეთ. ცხოვრების ყველაზე რთულ წუთებში მარტო იქნებით. ამ წუთების წყალობით ბრძენი გახდებით, ჩამოყალიბებული და უშიშარი. მნიშვნელობა არ აქვს ხალხს რამხელა სიკეთეს გაუკეთებთ. ისინი მხოლოდ თქვენს შეცდომებს დაიმახსოვრებენ. არა, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სიტყვაა ამ ქვეყნად. ნუ ეცდები ხალხს ასიამოვნო. თუ უკეთესი გინდა, უარესისთვის მოემზადე. იმისთვის, რომ სადღაც მიხვიდე, რაღაც უკან უნდა მოიტოვო. აჯობებს საჭირო დროს წახვიდე, თორემ ძალიან ბევრი სინანული და უკმაყოფილება გექნება. ხალხს უნდა, რომ წარმატებას მიაღწიო, მაგრამ მათზე მეც არა. როცა ვიღაცის ოცნებისთვის მუშაობ, საკუთარ ოცნებას წირავ მსხვერპლად. რთული დრო ნამდვილი აფეთქებაა, იმიტომ რომ ის გაღვიძებს და განახებს იმ კარგს, რასაც ყურადღებას არასდროს აქცევდი. მნიშვნელობა არ აქვს, რამდენად კარგი ან ზრდილობიანი ხარ. ზოგიერთები შენს ზურგს უკან შენზე მაინც ცუდს ილაპარაკებენ. შეიძლება ამას ვერ ხვდებოდე, მაგრამ ადამიანები, რომლებიც გიყვარს, შენი ყველაზე დიდი სისუსტეები არიან.